give us certainly learn more details about in Georgia, not elsewhere, in Georgia, based on real needs and focus. Translates into a joint strategy in many countries, and I am very the efforts to really part of very intense process, and the process itself has got a reforms in the social sector in Georgia, fostering quality of primary health care. Ნამდვილად მნიშვნელოვანი არის დღევანდელი დღე ჩვენთვის, ვინაიდან დღეს ხელი მოეწერა ხელშეკრულებას და მემორანდუმს, სადაც ევროკავშირის დელეგაცია, საფრანგეთისა და ჩეხეთის საელჩოები და ჯანდაცვის სამინისტრო თანხმდებით, რომ ვიმუშავებთ ერთად და ერთობლივად იმისათვის, რომ შეიქმნას სოციალური კოდექსი და იმისათვის, რომ სოციალური სისტემები ორგანიზაციულად მოემზადოს ხარისხიანი სოციალური სერვისებისათვის. ეს პროცესი მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ მოიაზრებს მთლიან რეფორმას სოციალური კეთილდღეობისა, რომელიც დაფუძნებული იქნება ამ პროექტის ფარგლებშივე ჩატარებულ კვლევებზე და იმ რეკომენდაციებზე, რომელსაც ევროპელი ექსპერტები ქართულ ექსპერტებთან ერთად დადებენ ჩვენი სოციალური სისტემის გაუმჯობესების მიზნით. ერთობლივად ჩვენ მუშაობთ, რომ საქართველო გახდეს უფრო ძლიერი ევროპული დემოკრატიული სახელმწიფო. ეს ორწლიანი პროექტია და სოციალურ საკითხებს მოიცავს. ამ პროექტშიც, ისევე როგორც ყველა სხვა პროექტში, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ინსტიტუტების მშენებლობა. იმ ჩარჩოს შექმნა, სადაც დემოკრატიული დღისწესრიგი წინსვლას შეძლებს და საქართველო გახდება წარმატებული აღმოსავლეთ ევროპული დემოკრატიული ქვეყანა. ეს პროექტი ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენ, როგორც ჩეხეთის რესპუბლიკა და ჩეხეთის განვითარების სააგენტო წლებია ვთანამშრომლობთ საქართველოს ინსტიტუტებთან, ხელისუფლებასთან, სოციალური განვითარების დარგის წარმომადგენლებთან. პროექტი მნიშვნელოვანია საქართველოს მოქალაქეებისთვის, რადგან იგი სოციალური დაცვის სისტემას მოუტანს ახალ საკანონმდებლო და საოპერაციო სისტემას. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ეს საჭიროა საქართველოში. იმედი მაქვს, ორ წელში აქ სრულიად ახალი სისტემა გვექნება მომზადებული. ეს პროექტი მნიშვნელოვანია, რადგან იგი წარმოადგენს COVID-19 პანდემიაზე რეაგირების ნაწილს. ეს ასევე არის ნაწილი ჩვენი რეაგირებისა, ჯანდაცვის მხარდაჭერისა და ეკონომიკის აღდგენის კუთხით. სოციალური მხარდაჭერა და სოციალური დაცვა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან იგი ეხმარება ეკონომიკას აღდგენაში და პასუხობს ამ ქვეყნის ერთ-ერთ მთავარ გამოწვევას, კერძოდ სიღარიბის აღმოფხვრას.